მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. რა სიკეთეებს იმეტებს თქვენთვის სამყარო სამომავლოდ? ანუ რა სიკეთეებს, რა სიურპრიზებს, რა საჩუქრებს, რა კარგ სიტუაციებს იმეტებს სამყარო თქვენთვის, ესე იგი რა მოგელით, რა მოიჩქარის თქვენთვის მომავლიდან, აი ასე ვთქვათ, რა მოიჩქარის თქვენთვის მომავლიდან, აი ყველაზე კარგი. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, ბევრს გიყვართ ეს ოშო ძენ ტარო, ეს დასტა, რძენი დასტა და ვნახოთ აბა რა სიკეთეებს გიმზადებთ სამყარო. Раз сикетებს გიმზადებთ სამყარო და ნახოთ სამომავლოდ. Сиграсикетებს გიმზადებთ სამყარო სამომავლოდ. აბა ნახოთ. ნახოთ როგორ ხედავს აბა ოშო ძენ ტარო თქვენს მომავალს. ჯერ ნახოთ აბა თქვენ როგორ გხედავთ ეხლა ამ ეტაპზე, რას გრძნობთ? თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, ნახოთ აბა თქვენი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით ეხლა? როგორ გხედავთ ტარო? და ნახოთ შევხედოთ. როგორ გხედავთ თქვენ ეხლა ტარო? თქვენ ხედავთ ახლა მოდუნებულს, ცოტა დეპრესიულს და იცით რა არის, რაღაცა იმ როგორც ხანგრძლივი აქტივობის მერე ადამიანი რომ მოეშვება და რომ მოდუნდება, აი თითქოს აი ამ მდგომარეობაში ხართ. ეს შეიძლება იყოს გრძელვადიანი რაღაც სამუშაოს შესრულების მერე მდგომარეობა, ან იყოს სტრესული მდგომარეობის შემდგომი მდგომარეობა. გესმით? აი თქვენი სულიერი მდგომარეობა დღეს არის რაღაცნაირად მოშვებული, მოდუნებული. თითქოს რაღაცა რელაქსი, რაღაც ბუნებრივი. თითქოს აი ორგანიზმი ითხოვს რაღაც, აი რომ ესე იყოთ. ნახოთ აბა რა არის მიზეზი აი ამისი და რა მოვლენა უსწრებდა აი ამ თქვენს მდგომარეობას. რა მოვლენა? მინდა გითხრათ, დაძაბული მდგომარეობა ამოვიდა აქ კონტროლი, ანუ ესე იგი ხანგრძლივი სიტუაცია, რომელშიც თქვენ თვით კონტროლს უწესებდით თქვენს თავს, ანუ ერთგვარი რაღაცა დაძაბულობა, ემოციური დაძაბულობა, ნერვული დაძაბულობა, რაღაცის ატანა გიწევდათ, რაღაცა ხანგრძლივი პერიოდი. აბა ნახოთ. როგორ დასრულდა ეს ამბავი, როგორ დასრულდა, ან თუ გრძელდება ისევ, აბა ნახოთ. თქვენ დააღწიეთ თავი. თქვენ დააღწიეთ თავი ამ სიტუაციას და მინდა გითხრათ, რომ თქვენ გრძნობთ თავს, ეხლა იცით როგორ. აი კიდე რაღაც ბურანში ხართ, თითქოს რაღაცა кошмаრიდან ხართ გამოსული. кошмаრიდან, აი როგორც кошмарულ სიზმარს რომ ნახავს ადამიანი და რო გაიღვიძებს და ესეთი ბედნიერი შეგრძნება რო აქვს, რომ რა კარგია, რომ ეს იყო სიზმარიო, რაღაც აი ესეთი. თქვენ რაღაცა გადაგივლიათ, რაღაც ტკივნეული წარსული, შეიძლება იყოს მართლაც кошмарული, სანერვიულო და ეხლა ხართ, როგორ იცით, სტრესულ მოდუნებულ მდგომარეობაში. გესმით? სტრესულ მოდუნებულ მდგომარეობაში. და იცით რა არის, თან პარალელურად თითქოს გრძნობთ რაღაცა თავისუფლებასაც, თითქოს ცოტა რაღაც ბედნიერების შტრიხებით დაასდევს ამ თქვენს განწყობას, ბედნიერების დამოუკიდებლობის, გესმით? დამოუკიდებლობის, თავისუფლების. მაგრამ ნახეთ რა ხდება. თქვენ კი ხართ და უშოთ თავისუფალი. მაგრამ რაღაცის აი რო იყო ცხოვრებისეული ტვირთი, ეხლა თქვენ უნდა ზიდოთ, გესმით? ადრე თითქოს უფრო იყავით დამოკიდებული და ეს ცხოვრებისეული ტვირთი არ იყო მთლიანად თქვენზე.
ეხლა უკვე თქვენზე იქნება. ეს არის თქვენი არჩევანი. თქვენ ალბათ ესე გირჩევნიათ, რომ ესე იყოთ. იყოთ მშვიდობიანად და თუნდაც იყოს ტვირთი. აი რაღაც აი ესეთი მიდგომა გაქვთ თქვენ. ვნახოთ აბა ეხლა ჩვენ ესე იგი რას იკეთებს გიმზადებთ სამყარო სამომავლოდ. რას იკეთებს გიმზადებთ სამომავლოდ ნახოთ. ეს არის საჯარო გაშლა. ალბათ ხვდებით საჯარო, რასაც ნიშნავს, რომ ყველაზე არ რეზონირდება. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. თქვენ თვითონვე მიხვდებით, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ანუ რეზონირდება. ესე იგი, რას იკეთებს გთავაზობთ სამყარო სამომავლოდ. აბა ვნახოთ. ნახოთ, რას იკეთებს. იცით რა არის? აი ეს რაღაცა წარსულის მწუხარება კიდევ რაღაცა პერიოდი გაკვებათ. და ცოტა არ იყოს, ცოტა გიჭირთ გამოსვლა. მაგრამ ყველაფერი დრო ყველაფრის მკურნალია, სულის მკურნალია, გესმით? აქ არის გამოსავალი მშვენიერი, აი ნახეთ, გამოსავალი არის. მიიხედეთ უკან. ძალიან არ გაახანგრძლივოთ ეს სევდაში ყოფნა და ტკბობაში არ გადაგივიდეთ. აი ეს რაღაც დეპრესიაში, დეპრესიულ მოდუნებული მდგომარეობა. რამდენადაც თქვენ გელოდებათ, აი ნახეთ, გელოდებათ რაღაც ბედნიერი მომავალი, ბედნიერი კარგი დღეები. ცხრიანი მით უმეტეს სამყაროს ციფრი. აბა ვნახოთ, რას გიმზადებთ სამყაროს სამომავლოდ. გადასარევია. ნახეთ, სამიანი. ეს არის მთავარი არკანი, რას გიმზადებთ. სამიანი არის ბედნიერება. თქვენ უნდა აღმოაჩინოთ თქვენს თავში, რისი უნარი გაქვთ, რისი უნარი. აქ ეს არის არკანი შემოქმედებითობა. შეიძლება ბიზნესის უნარი გაქვთ, ბიზნესის, ბიზნეს ვუმენი ან ბიზნესმენი ზანდებით. და ეს გამოგდით ეს საქმე კარგად. მინდა გითხრათ, რომ აქ არის სამიანი არკანი, სამი. და სამი ნიშნავს განვითარებას, გესმით? რაღაცა ახლის დაწყებას და განვითარებას. უკვე არის ჩანასახში, აი ამისი განვითარების რაღაცა ნიშნები და თქვენ იცით უკვე რაღაცა უკვე წარმოსახვაში გაქვთ თქვენ, რაც უნდა იყოს მომავალში. რაღაც ესკიზის სახით თითქოს გრძნობთ უკვე, იცით. იმიტომ რომ ყველამ ვიცით ჩვენ რა გამოგვდის კარგად, ხო? სხვაზე უკეთესად. თქვენც იცით, რაც გამოგივათ კარგად. ვნახოთ აბა კიდევ რას გიმზადებთ. აი აქ ჩანს სიმწიფე, პიროვნების, გამოცდილების მიღება, ძვირფასი გამოცდილების. და მინდა გითხრათ, რომ აი ეს გამოცდილება ისეთია, რომელიც პირიქით უფრო მეტ სარგებელს მოგიტანთ, იცით? სარგებელს. თქვენ ამ გამოცდილებამ გასწავლათ რაღაცა ცხოვრება. ცხოვრებაში სწორი ნაბიჯების გადადგმა. აბა ვნახოთ, რამდენად სწორ ნაბიჯებს გადადგამთ თქვენ. აბა ვნახოთ. ნახეთ, სამყაროსთან დაახლოებული, დამეგობრებული ხართ პირდაპირ. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც სამყაროსთან არის ახლოს. მე არ ვიცი თქვენ რანაირად ხართ ახლოს, მედიტაციებით, ლოცვებით, თუ თქვენებური რაღაცა ტექნიკებით. თქვენ ხართ სამყაროსთან, სამყაროს მეგობარი ხართ თქვენ. სამყაროს მეგობარი. და სამყაროს მეგობარი რომ ხართ, აი აქაც ჩანს, ნახეთ, როგორი უნივერსალური ენერგია მოდის თქვენკენ მადლის სახით და ეს უნდა გამოიყენოთ თქვენ. გესმით? უნდა გამოიყენოთ. ორიანი, აქ ჩანს ორიანი. გაწონა სწორებულობა თქვენ ცხოვრებაში დგება პერიოდი, როცა აი ეს მწუხარება ისე წავა თქვენგან, რომ აი ძალიან იშვიათად გაიხსენებთ ხოლმე. ისეთი კარგი დღეები მოდის თქვენ ცხოვრებაში, რომ საერთოდ აღარ დაგჭირდებათ აი ამისი გახსენება. დაგავიწყდებათ მოკლედ. აბა ვნახოთ კიდევ სამყარო რას გიმზადებთ, რას იკეთებს გიმზადებთ. თქვენ უკვე ისეთი გამობრძმედილი ხართ ცხოვრებით, რომ არ უნდა შეგეშალოთ წესით. აი ნახეთ, თქვენ დაბრძენებული, ცხოვრებით დაბრძენებული ადამიანი.
ცხოვრებას როგორ უყურებთ, იცით რა, როგორც გასართობს. უკვე რა შეიძლება მოხდეს, რომ თქვენ ნერვები აგეშალოთ, ან დეპრესიაში ჩავარდეთ, ან რაღაცა. არც არაფერი. ყველაფერს შეხედავთ ძალიან ბრძენის თვალით, ძალიან ბრძენივით აწონ-დაწონით და გადაამუშავებთ ამ ყველანაირ ინფორმაციას და გაუშვებთ, გაატარებთ, გესმით? რამდენადაც იცით რა, თქვენ უკვე იცით თქვენი გზა, თქვენი მიზანი და ის გზა, რომელიც სწორედ თქვენია. აბა ვნახოთ თქვენი გზა. თქვენი გზა როგორია? ნახეთ. მოციფული ადამიანის გზა, როგორიც შეიძლება იყოს. მოციფული ადამიანის გზა, რომელიც თავისი გამოცდილებით, თავისი შეგნებით და თავისი მიდგომებით აი ესეთნაირად, აი ესეთ ესე ალამაზებს, გესმით? აი თავისი შეხედულებებით. პრინციპში, იცით რა, ჩვენ თვითონ უნდა გავალამაზოთ ჩვენი ცხოვრება, ჩვენი მიდგომებით, სწორი მიდგომებით, სწორი გააზრებით. აი თქვენ ხართ სწორედ აი ეს ადამიანი, რომელიც თავის ცხოვრებას აი ასე სწორი მიდგომებით ალამაზებს და არ ართულებს, გესმით? როცა ართულებდით, ის პერიოდი წავიდა უკვე. ეხლა უკვე სხვა სიტუაციაა თქვენ ცხოვრებაში. აბა კიდევ რას გიმზადებთ? რას გიმზადებთ თქვენ სამყარო? ინტენსივობა. ეს არის ცეცხლის რაინდი. იცით რა არის თქვენი მიზანდასახულობა? ჩანს რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული, რაღაცა მიზანი გაქვთ და არაფერი არ გაგაჩერებთ. რაღაც საქმე გაქვთ დაწყებული, შეიძლება პიროვნება იყოს ვინმე, ვიზედაც ფიქრობთ და აი მასთან გინდათ რაღაცა ურთიერთობა. მოკლედ რაღაცა, რაღაც არის, რაც თქვენ გაქვთ დასახული მიზნად და აი ძალიან მიზან მიმართულად, როი თქვენ აი ამბიცია გაქვთ იმისი, რომ თქვენ მიაღწიოთ აი ამ თქვენს ჩანაფიქრში გამარჯვებას. უნიკალური არკანები ამოდის თქვენთვის. მართლაც რომ აი რას იკეთებს, გიმზადებთ სამყარო და აი ამ სიკეთებს გიმზადებთ. ყველაფერი ცუდი, ყველაფერი სადარდებელი რჩება წარსულში და აი ყველაფერი კარგი არის თქვენს მომავალში. თითქოს როგორი არკანები, იცით რომ აი რაღაც დაბალანსება ხდება, რამდენადაც მტკივნეული იყო წარსული, იმდენად ბედნიერია თქვენი მომავალი. უნდა გაჩვენოთ. უნდა გაჩვენოთ ეს არკანები, არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ ისეთი კარგი, კარგი, კარგი არკანები ამოდის. ნახეთ. ნახეთ. აი შეხედეთ. აი ეს წარსულიდან გამოსვლა, აი ეს გამოსავალი აქაც ჩანდა, რომ თქვენ მართლაც ბედნიერი დღეები გელოდებოდათ და გელოდებათ. და შემდეგ აი აქედან დაწყებული უკვე არის შესანიშნავი მართლა, რასაც თქვენ სამყარო გთავაზობთ. და ჩვენი ვიდეოს სათაურიც არის ასეთი: რას იკეთებს, გიმზადებთ სამყარო სამომავლოდ. ნახეთ. ნახეთ რა ბედნიერი ხართ, ლოტოსის ყვავილზე დაბრძანებული, სამყაროსთან დაახლოვებული. ვინც არ არის დაქორწინებული, დაქორწინდება. ვინც არის მაგალითად სასიყვარულო ურთიერთობაში, აეწყობა მას ეს ურთიერთობა. ვინც შვილს ელოდება, შვილი ეყოლება. ვინც კარიერაში ელოდება რაღაცა წარმატებას, წარმატებული იქნება. გესმით? ისეთი არკანები ამოდის, რომ ამოვიდა, რომ აი ყველა მიმართულები რომ გაგიმართლებთ, ყველა მიმართულებით. მე არ ვიცი ამის მერე ღირს თუ არა გაშლა. ну აი ძალიან ძალიან ერთმანეთზე უკეთესი. მოდით აბა ერთი არკანიც ამოვიღოთ კიდევ და აი რა შევეკითხო, რა შევეკითხო, რას ინატრებდით თქვენ? ძირითადად აქტუალური შეკითხვა როგორი არის ხოლმე? ну კარგით, შევეკითხოთ მაშინ თქვენი მომავალი. მოდით ზოგადად, ზოგადად აი მომავალს კი ვხედავთ, მაგრამ კონკრეტულად აბა პირად საკითხებთ, ან მოდით პირადი საკითხები. თქვენი ბედი, თქვენი საბედო, აი ასე შევეკითხოთ. თქვენი საბედო, თქვენი საბედო, თქვენი მეორე ნახევარი როგორი იქნება თქვენთვის? როგორი იქნება? როგორ ბედნიერებას მოგიტანთ?
თქვენ მეორე ნახევარი. Რა ვიცი, იმდენად ყველა არკანი აქ არის, კარგი არკანები, რაღა დარჩა, არ ვიცი, დასტაში. ვნახოთ აბა. მოვიდეს. აი, ნახეთ. აქ ამოდის თქვენი მოგზაურობა. აი, თლიანად მთელი გზა ჩანს აქ, თქვენი ცხოვრების გზა, იცით? წამით კარგად ალაპენ. თქვენი ცხოვრების გზა ჩანს აქ. ეს არის დაბრკოლებებით სავსე გზა და თქვენი მიზანდასახულობით, რომ აღწევთ თქვენ მიზანს. ბედნიერება. მზე. მზე ანათებს ყველაფერს, ხო? მზის ცხივი. მზის ენერგია. თქვენ აღწევთ რაღაც გამარჯვებას, თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. აბა მოდით მოკლედ შევეკითხოთ თქვენი ბედი, თქვენი ბედი. როგორი იქნება თქვენი მეორე ნახევარი, რა ენერგიებით შემოვა თქვენს ცხოვრებაში, რა ენერგეტიკა ექნება მას. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? ენერგიები შეიძლება იყოს ნეგატიური და პოზიტიური. ვნახოთ თქვენი მეორე ნახევარი თქვენთვის როგორი ენერგიების მატარებელი იქნება. აბა ვნახოთ. მშვიდობიანი და აქ წერია კიდევაც გაგება, გამგებიანი, მეგობარი, სულიერი მეგობარი ყველაფერთან ერთად გესმით, კარგი მეუღლე. სავარაუდოდ ალბათ შვილებიც გეყოლებათ და კარგი მამაც იქნება, კარგი მშობელი. მოკლედ, აი ესეთი ძალიან კარგი არკანები ამოვიდა თქვენთვის. ვისაც აინტერესებდა და ვინც მისმენდით ეხლა, თუ რა სიკეთებს გიმზადებთ სამყარო, სამომავლოდ. მინდა კიდევ ერთხელ გაჩვენოთ ეს მშვენი ინფორმაცია, ნახეთ რა სილამაზეა. ეს არის თქვენთვის, თქვენი პროგრამა, შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ. ბედნიერი პროგრამა, ბედნიერი ინფორმაციით. აი, ასეთნაირად შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი საუბარი დასასრულს მიუახლოვ და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. აგრეთვე, ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ წერია ინფორმაცია. იქ არის მითითებული აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი ვიდეოს თვალის საშუალებით გასაუბრება. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. პერსონალურად აროს კარტის გაშლა, გაშლის მსურველები დამიკავშირდით ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.